საქალაქო სასამართლოში ზურაბ გირჩი ჯაფარიძის პროცესი მიმდინარეობს. პროკურატურამ ჯაფარიძისთვის შეფარდებული გირაოს პატიმრობით შეცვლა მოითხოვა. მედიის წარმომადგენლებსა და მოქალაქეებს სხდომის დაწყებამდე შენობა მანდატურებმა ძალის გამოყენებით დაატოვებინეს. დავდივარ, მედია ვარ, ხალხო, მედია ვარ. აქტივისტი ქალი, რომელიც სასამართლოში ჯაფარიძის მხარდასაჭერად იმყოფებოდა, მანდატურს სექსუალურ შევიწროებაში ზდებს ბრალს. სასამართლოში ვიყავი და იმის ნაცვლად, რომ სიტყვიერად ეთქვა გასულიყავი, ადგილზე ვიყავი და ვიღებდი, არა ვარ პრესის წარმომადგენელი, დამსწრე პირი ვიყავი სასამართლოზე, რომელიც უნდა შევსულიყავი. მკერდზე დამაჭირა სპეციალურად ხელი, რომ მეგრძნო ტკივილი და გამოვეყვანე. არ ვაპატიებ, ეს არის სექსუალური მანიაკი. პროცესის დაწყებამდე ხმაური იყო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზეც. პოლიციელები მოქალაქეებს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. უშბაზე ექსპედიციის დროს მთამსვლელი და სამთო გიდი ნიკოლოზ ფალიანი დაიღუპა.